დღის სხვა მთავარი ამბები ხმაურიანის ხდება თბილისის საკრებულოში სარეზერვო ფონდის 3 მილიონი ლარით გაზრდით დასრულდა. საბოლოოდ ამ ინიციატივას მხარი ყველა დეპუტატმა დაუჭირა, თუმცა ოპოზიცია ნაციონალებს ელიტურ კორუფციაში ზდებს ბრალს და დეტალურ ანგარიშს ითხოვს. კონკრეტულად რის საფუძველზე უნდა გამოიყოს 3 მილიონი, სად და როგორ უნდა დაიხარჯოს სტიქიი დაზარალებულთათვის განკუთვნილი თანხა. გაწერილი ხარჯების სია დღევანდელ სტომაზე წარმოდგენილი არ ყოფილა. Maori საკრებულოს ხდომაზე მას შემდეგ დაიწყო, რაც რესპუბლიკელი თინახი და შელი ზარალის რაოდენობის ამსახველი დოკუმენტაციით და გაწერილი ხარჯებით დაინტერესდა. საკრებულოს არ აქვს იმის უფლება იცოდეს სინამდვილეში ზარალი ერთის ხრი რამდენი იყო და მეორე რა ტიპის სარეაბილიტაციო სამუშაოებია დაგეგმილი. ზარალის დასკვნის მოთხოვნას მხარი თავისუფალი დემოკრატების წევრმა ზურა აბაშიძემაც დაუჭირა. ბრალდებას ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარე ნიკოლოზ ხაჩირაშვილი გამოეხმაურა. როგორც კი ბიზნეს არმანიშვილმა პული შეგმოსა, თაი პირდაპირ გეუნებით დაგავიწყდა ის ნაწილებული ხალხისაც დაგავიწყდა ზოგადად. ეს არის ტყუილი. ტყუილთან ერთად ოპოზიციამ უმრავლესობას ზრდილობაც დაუწუნა. ზრდილობა, ზრუპენტელები, მატყუარები და კრიმინალები რაც დავალდა. კრიმინალები საკუთარ ქალაქის ხელისუფლებაში მოძებნენ. ბიუჯეტის ქურდები. ბიუჯეტის ქურდები. რა თქმა უნდა, რას ნიშნავს ბიუჯეტის ქურდები? თქვენ ამის უფლება არ გაქვთ. ბიუჯეტის შესრულება. პარტალური წლიური შესრულება. გაქვთ ყველა ინფორმაცია, რასაც ისარჯება. ის რაც ხიდაშელს კარგად ვერ გააგებინა, თამას შოშიაშვილმა მოგვიანებით ჟურნალისტებს აუხსნა. ამ სიტუაციაში, როდესაც ფორს მაჟორია ქალაქში და ჩვენს თანამოქალაქეებს ჭირდება დახმარება, პოლიტიკური ქულების ჩაწერა და მუშაობა იმაზე, რომ პოლიტიკური ქულები ჩაეწერონ, ვილად როთქვა არასდროს მიმაჩნია. საკრებულოს წევრი თუ ხარ, საკუთარ თავს მოიცუნოს ეს პატივი, რომ ქალაქის მერიამ პატივი დაგდოს და გაგებინოს, რა შეაპირებს ფულის დახარჯას. შეიძლება თანხას ერთწუთიო თავიდანვე პრიორიტეტები არის არასდროს. საკრებულოს 40 წუთიანი ხდომიდან 9-საათიანი ხმაური შემდეგ ოპოზიციისთვის კითხვა რის საფუძველზე გამოიყო 3 მილიონი ლარი კვლავ უპასუხოდ დარჩა.